მეგობრებო, მოგესალმებით. აი დღეს ამტვერპენში არის სირბილის დღე რა. იგი სპორტული ცხოვრების წესის რეკლამირება და ნახეთ ახლა როგორა ეს ყველაფერი ორგანიზებული, ლამაზები არიან. თავარი არის ერთი რამ. აი ახლა ამ წუთას აქ ერთ ადამიანს ვნახავ, რომელიც ფიქრებშია ჩაძირული და თავის პრობლემებზე ფიქრობს. აი ერთ ადამიანს ვნახავ, შვილებს ვიცავ, გახედეთ რა. ყველას უხარია, ყველა მონაწილეობს და ნუ აღამე რა თქმა უნდა დამიპირე ტრადიციის წარსულობა ყველას ვავს რაღაც კოკა-კოლა შეხედა ხელა რიგებია ყველა სვავს რაღაცა წყალს რა ვიცი რაღაც აი მე ვარ ლუდის რიგში ქართული ტრადიცია უნდა და წერტო და ჩათლაგე რომ ეწამართე და მინდა ახლა ვქვა ახლა ორმაისობა ვიცი ქუთაისში და შევადარო იმას. ეს ახლა ყველაფერი მოწყობილია ბიზნესის მიერ. მერია აქედან შემოსავალს თუ ნახავს. ჩვენთან ქუთაისში 200,000 ევრო იგი ლარია გამოყოფილი ამ ზეიმის მოწყობისა და საღორის ტეში ყველა რაიონს აქვს დავალებული რომ იგი პურვარილი მეიტანო და მიადგებიან მე ხელისუფლების წარმომადგენლები და ჩასკდებიან რა ამგენის დედა და ჩასკდებიან ამას უზახიან ზეიმს და ძალად ყავენ მოყვანილი მასეებლები ბაღის მასეებლები სკოლის მასეებლები მოყვანილი ყავთ ხელისუფლების ადმინისტრაცია რომ ზეიმის იგი შექმნას განწყობა ვითომ ზეიმობს ხალხი რა ზეიმობს თქვენ დედა აფეთქებული ნახევარი ქალაქი შიფშილობს, ნახევარზე მეტი ქალაქი ემიგრაციაშია. აი ნახეთ რა. და ნაბრია ორგანიზებული. ახლა უკან გამოვიარე ერთი 200-მდე ტუალეტი მაინცა დადგმული. შეხედეთ, ნაგვით ჩასაყრელები. კუთი გაკეთებული, კუთები ჩასაყრელი. აგერ ესეც კიმის ჩასაყრელია, პლასმასის ჭიქები ჩასაყრელია. აი როგორა ორგანიზებული. აი ნახეთ, შეხედეთ ბავშვებს უხარიათ აჩვენ. არ ვიცი რა. და არ გვინდა ევროპა, გვინდა რუსეთი. ნუ არ ვიცი. ნუ არ ვიცი და всё რა გითხრათ. ნახეთ ახლა. რაფერი არიან. მეტი რა გითხრათ, ორგანიზებულია ყველაფერი და ხელისუფლება პირიქით ფულშოულობს ამიდან. მადლობთ ყურადღებისათვის.